დღეს ჩემი შოუ სტუმარია უშიშარი ვითარცა უხორცო გიორგი გილიგაშვილი მეგობრებო შეეგებეთ სორიდან ესე ხო შენებურად როგორი გამოცხადება იყო? ხო ზუსტია, უშიშარი ვითარცა უხორცო. ჩემამზე უშიშარი კი, მაგრამ მე ვფიქრობ ცოტა დაუმსახურებელი პატივით გამომაცხადე, მაგრამ მადლობა. გაიგენესო. მადლობა. ბოდიში. სანამ დავიწყებთ, მაინც ყველა წესი დრო დავიცვათ ზუსტად. აი, ძმა ვარ თვალზობით გავზომე და იმიტომ დავჯექი. მეც მე ზუსტია, ეგა კი ბატონო. მაშინ, უბრალოდ თუ შეგიძლია შენი წვერი რო გაწიო ცოტა შორს და შენ ახლოს მოიწიო, გადამტანია წვერიო და რა ვიცი. გამიხარდა რომ ეს წვერია ცოტა შორს. თან ეს მადლობა რომ მომიწვია. თან ახლა დღეს ესეთი სიტუაცია, ხო იცი? გაგიკვირდება ვინმე რო გითხრას მე სტუმრეო რა. ან თუ პირიქითაა ეგ? ორივე ისია ხალხი მონატრებული სტუმარს დღეს, ხო, თან სტუმარ მოყარე ერისთვის. კასტომარ მოყარერისთვის ორ მაგათ რთულია ესე სიტუაცია. თუ ვინმე ვალი გაქვს, უნდა დაურეკო და მოდი შენი ვალი წაიღე არ გინდა თქო. რა, თეთრის არა იყოსო და მე რა დავიზოფალი. იძნა. ა მღერი, ცეკვავ, იურისტი ხარ, მაგრამ ეხა ყველას მეტად მაინტერესებს ხელები თუ გაქვს დაბანილი უბრალოდ რა. იძნა, კი, ხელები დაბანილი მაქვს და ჩემო, მეგობარო, მაჩუკა ნახე მარველის პატარა ანტიბაქტერიული ასე თქო და როგორც ვიღაცა დააპირებს ჩემი ხელის, ასე ვთქვათ, ამოსვრას კორონას ბაქტერიებში ეგრევე იწმინდა ხოლმე. იძმა. ადრე ხო არ იცოდი შენ ამ კორონაზე? ანუ რამე არსებობის შესახებ, იმიტომ რომ სამი წლის უკანაც ესე გვესალმებოდი შორიდან ხოლმე, ანუ რამე ინფორმაცია ხომ არ ქონდა რამე ეგეთ. არა, მაგრამ მისალმებად სხვადასხვაერის მომწონს ეს თელი ერი უკვე გადმოვედით ძალიან მომწონს. ხო ეს რაღაც ეს კოცნა მითხოვ ადრეს მითქვამს რომ მაინც და მაინც არ მანიჭებდა წერებიანი ჩემნაირი წერებიანი ტიპების გოჩნა და იტომ ხოლმე ჩვენებს გამგორებული ბატონო პრინციპში ხე კი საშიშია წერიო მაგრამ შენ იმხელა წერი გაქვს თავისუფლად შეგიძლია პირბადეთ რო გამოიყენო ვიყენებ ხოლმე აი ვიყენებ ხოლმე თვალებსაც დაგიფარავს რომ მოინდომო რა არა მხოლოდ მე ბარე რო ძმაკაცებსაც შეგაფარებ კიო რა მაინტერესებს იცი ანუ შენ წინა საუკუნის კლასტერიდან ხარ? არა, ძმობილო, არა, ყველას ასე გონე, მე მომავლიდან ვარ. მომავლიდან ხარ? აა. ა პრინციპში კი ეგრე არის, ახლა ნახე შენ ესე გვესალმებოდი, ახლა დაიწყო ხალხმა ეგრე მისალმება. That's what I'm talking about, man. ერთ წელიწად ნახევარში ცხენითაც გავალ სადღაც და ეგრე. მერწმუნე, კი, ასე იქნება. რა ზახიან ისე ეს ვირუსი ბოლოს და ბოლოს რამ უნდა მოკლას? რას ფიქრობ? რამ უნდა მოკლას, მაო? მე გეტყვი რა. სიყვარულმა. ხო. მზემ და ღიმილმა. კი ბატონო და ჩაგეკითხები ზემ რომელმა შენ მამზემ თუ ჩვენ მამზემ აა ჩვენ მამზემ კი ბატონო ადრე იზახტი შენ მამზემ და ეხლა რას ამბობ ჩემმა პირბადემ თუ არა მე იგივე ვარ მარად და მარად არ უდებ ჟამთასვლას და ის ყავ ჩვენ მამზემ შენდობას ვითხოვ ოღონ დისტანციიდან რამე ეგეთი ხო არ არის? არა, შენდობას ვითხოვ, შენდობას ვითხოვ. ანა დისტანცია არ გაგირებია შენ. არა, ძმა, არა. აა წვერით დადიხარ, ჩოხი და ხანდახან ცხენითაც გადაადგილდები. კი. ხო და გაიგე რადიო რომ შეიქმნა? აი გიტარ მომავლიდან ვარ ცოტა გაიგეს. ანუ ისე გიბატონო. ყველაზე ძლიერში მონაწილეობდი. დიახ. ახლა ყველაზე ძლიერი ის არის, ვისაც სახში ყველაზე მეტი ზეთი და მაკარონი აქვს, რომ იცოდე ისე ეს ცნობისთვის რა. დღეს სამწუხაროდ ეგეთი რეალობა გვაქვს. გასაგებია. კაი დროს მოასწარი ისე ცეკვებით სხვადასხვაორის. ნახე, ახლა ვიღარ აყვანინებს ხელში სალომე ჭაჭუას. სალომე. ახლა მიკარება საერთოდ აკრძალული და ხელში აყვანა ხო საერთოდ. სხვადასხვაორის სალომე თავი და რა მოყვანინებს ალბათ თავს, არა თუ სხვა. ხო და აი მაგას გეუნები ზუსტად. ჩვენ ისა ცხენით ჯირითობდი ვაკეში. კი, ხო იყო ეგეთი ფაქტი და რატომ გააკეთე ეგრე? ვაკეში ცხენით ჩამოვიარე ქალის სურნელმა სუნთქვა შემიკრა ისე შეაღო გულის კარები შესვლა მინდა ვარ შემეკითხა. აა, გასაგებია. ანუ ეს იყო მიზეზი, რატომაც ცხენით რომ იარო კურიერად, მიტანის სერვისი არ გინდა, ბევრად ნაკლებს დაგიწვავს. ძმებს არ მინდა სამსახურში შევეცილო და უბრალოდ ამაკითხო. მაგრამ არ მგონია შეზგარდა ვინმე მიაროს და სასამსად ერთი იქნები. თუმცა ახლა ისე უფრო ძნელი საშუალებაა თივა ვიდრე საწვავი და ამიტომ კი პრინციპში ცხენი უფრო ხარჯიანი იქნება, არ გინდა. მომავლის ცხენი მყავს ძმაო, ჩემი არ არის. არა. აბა რაზე ყავს? მზეზე. ის ენერგიაზე. მზეზე კარგია.
ეგ შემოწუგა თუ გაიარა შერმაცხენმა? გაიარა არა, გააჭენა. ეგ შემოწუგა გააჭენა. სოციალური ქსელი თუ არ გაქვს, აი როგორ ძლებთ თვით იზოლაციაში? არ გაქვს ხო სოციალური ქსელი? მაგრამ მე ყველგან ვარ, სადაც საქართველოს ძმა ვაგერ, არ ვარ შენთან. შენთან ხარ, რა თქმა უნდა. სად არა ვარ, მაშინ ეგ მითხარი. ანუ სოციალური ქსელი არ ჭირდება იმისთვის, რომ თვით იზოლაცია. თავური კაცობა რა სოციალური ქსელი. ანუ თვით იზოლაციაში ესე იგი სოციალური ქსელია კაცობა ხელი დაღალხნა თუ როი დაიმახსოვრეთ. ნათქვამი გაქვს, ჩემთვის ყველა ქალი მშვენიერია, ასე რა. პრინციპში ხა ის შეიძლება ითქვას, რომ ყველა ქალი მშვენიერია, ყველა პირბადი დადის და ვერ გაარკვე ვინ არის. აი ნახე, საჩო. მაინც გარი პირბადიანი მშვენიერები არ დაგხვდნენ თხილად იყავს. ნამდვილმა კაცმა რა უნდა გააკეთოს გილიკ? ანუ ერთი ხო უნდა დარგოს ხე, აშენოს სახლი, გააჩინოს ბავში და დარჩეს. გააჩინოს არა, გააკეთოს. გააკეთოს ბავში, ნუ შეუწყოს ხელი გაჩენას. და დარჩეს სახში და არ გამოვიდეს გარეთ. მეგონი ესა ყველაზე კარგი ხა დღეს დღეს უნდა დარჩეს ადამიანად, ყველა ადამიანი უნდა დაურჩეთ ადამიანებად. გასაგებია დარჩის სახში ეს სახელმწიფოებრივად აზროვნების ხარდაჭერა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ზრუნა კი შენს მეზობელზე, მეგობარზე, ოჯახის წევრზე, მაგრამ სადაც არ უნდა ვიყოთ, არა მხოლოდ სახლში, ადამიანებად უნდა დაურჩეთ, ეს არის ბატონო, ახლა ხა. ან ნახე, ორმაგი ლოზუნგი დაიბადა. ეხა ნახე, დარჩი სახლში, დარჩი ადამიანად. კი. ხო? აი გილი გასა. ნახე, ამაგარია. ერთი ადამიანია მოსული. იზახის ის მზევარო და შემოუშვა თუ არ წინახდე ხომ არ იქნება. მოიცა მაშინ, აი ამას გავიკეთებ. შემოუშვა. გიორგი ხარ დაშობით. დასავლეთიდან ამოვდივარ მე, კილო მაქვს მიტვასეთი. ვინ ხარ? ვინ გაგვეცანი? ვინ ვარ? გამომიძია და მზე ვარ მე, მაგრამ ჯაბოვიჩი დამიძახე, მზე რაღაცა არ ჟღერს, კარგად და ბლახად ბლუკუნობს, შენ არ შეგეშალო სამე თუ აწყდება სიცილიელს. ჯაბოვიჩი, ჯაბოვიჩი. ჯურავი გულს ახა გილი გიცი, ჩასული მიყავე ხამე არ მეცალა, მაგრამ რა ხანდა. რაღაცა ეს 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 ორი კვირა რაღაცა ხალხი არ ჩანს გარეთ და საათხარ თუ დაგარგულებ ხომ შუდობა რაღაც მეც ეგარ მიკვირს ადარიან დაგარგულები თუ მე იმას მეკითხები თუ ჩვენ შეგვაქვს შეზღუდვები გვაქვს დაწესებული და შენ საერთოდ ეს თავისუფლად რო დადიხარ ქუჩაში არ ხარ შეზღუდული ისე მეშინი აბიჯავიჩი ეხედე ბიჭო ვისი უნდა მეც სხვა საათს მე ისე რა თავჩავარ და მაგ იკითხოს თვარე რაღაცა ისე თვა ფარე ვახე ნერვიულობ და ეგრე ჯაბოვიჩი და ფარე ჯაბოვიჩი დაწეს მე ჯაბოვიჩო მეშინა რაღაც კარაიგიდე ისო რაღაც каранტინიო და რაღაცაო და არ დამაჯარიმო სვამის ეშინე ხა ფარია ისიც ხო გასაგებია სადა სადაური მზე ხარ წარმოშვებით განათლებული ბიჭი ხარ შენ გეტყობა თვალებში დიდი აფეთქების თეორემა გაგონილი გეკრება შენ თეორემა კი დიდი აფეთქების თეორემა აკედანო მე აკედანო აა გასაგებია ძალიან უცნაურია ხო უცნაური იქნება გამიშოუში ახლა მზე ხავს მოყვანილი მეტი უცნაური რა გინდა სპათაშორის გილი დადევერტოთ, აგა მე დავძურებ იმ დღეს ავაგდე ორი ღრუბელი. მეღრუბლებში ვიცურავე გილი. მეღრუბლებში დაცურავს. კრება ფიქრის ღადარი, თუ სიმღერა დასრულდა, მეთქი არ დაღამდებოდეს ხო ისე ვიცი. აუ რავი, მაგარი, მაგრამ რა გინდა? დევიდან, ჯები არ შემი დი გზევა რა ხა მე გას მოთხოვნილება მაგრამ გავლამიდო და იმ დღეს ტუალეტ შევე და მოაწდებ ეხარკი და ზეპირსიბა ზევრანდებს ზეპირსიბა დამანებე თავ ის კიდე ის კიდე რა ხქია ცხონებული ის წოუ ძმეთქე წოუ უყუჩებ ხო ის ეხა საძინავ მე ვეფარე გორას ხო და ზევა ამოდი ამოდი ნუ ვეფარები გორასო ვიკითხავ ბიჭო წოუ ძინებ რაღაცა გასვენება მინდა ბიჭო ზევა მე ის ადამიანი ხარ ჩვენ იმ დღეს ამოვანათი ამოკა გადირია ხალხი რა გამოდა ვიღაცა გამოვარდა და ისო ზემ ფანჯარას ღივის ხორცსა მე არ მისვალი თემურიას ბავში იყო ბიჭო მე რა ღივის ხორცსა რაცო რას ღივის ხორცსა ჯერ კიდე დევიტანჯე გილი ესენი ეგე ფრანი ფრანი როა ზედა მაქვს ხურჯინით დარბია მღერიერ ორი წელი რა ამზენა და მე აქაც მე ვარ იქაც მე ვარ აქაც მე ვარ იქაც მე ვარ იმიტომ რომ მზე ხარ მზე ხარ რას მოდი რა მზე ვარ მზე ვარ კი არა დრო დადგა ხა ისეთი სკუტერი დადუარ პიცა და მაქვს რა მზე ვარ შეგიჟი ვარ მე რა მეგონა სვათაშორის გილი ე ახა გეტყვი შეთან მაქვს პრობლემა რაც მე შენ ჩემს სახელს ახსენებ გილი ერთი თეთრი რომ მოგეც ახა კომუნალურებს გადავიხდი და სულ არის შენ მომეც მიჩავე
ანუ ეგ გვაქვს დასალაგებელი გეთანხმები. ახლა თქვი შენზმობას მისცავთ, შემავზე სიძახე სულამდე. აბა ისაკე შენზმობას მისცავთ. არა, არა, მაიცა და გოჯარი. მეყოფა მერე მაგერთი თეთრი? მეყოფა ხა მე შუქში არ ვიხდი ფულს ხო ის გავ. შუქივე უფასოა. ხოდა ისე გილი გახა პირდაპირ. რა ისეც ვიშევი ძმურად გავყობიცოდე. გილი პირდაპირ გეძ ახლა შენ ცოტა ინგლისურს და კომპიუტერს თუ არ მიხედე მარტო ჩემით ვეღარ გაკაჩავ ახლა. ჩემამზე ჩემამზე აღარ იქნება მომგებია. შენ მომისმინე თითი. მზე თუ ხარ? ხო. ეს შავი რატო ხარ სახეზე? ზიზდაბნელება არ გაიგია შენ? ეგ უწევს ახლა. ეგ უწევს. სვათაშორის გაბუ ბიზიკო, სიმართლეს გეტყვი, მე რო გამოდივარ გოგუები იხდიან. აო, იხდიან. სიტყვას ასხივებ და მაგიტო. რა დები, სიტყვას გია სახე შეხედე რა სახე. რა თუ არა, სახე თუ დაი იხდიან, მილია. მე მოსავ პირიქით ჩვენიერებს. მე ვხდი. ზამთარში რატო არ გამოდიოთ? არის ზამთარში არ მინდა დამალე ეგენი იყო, ეგენი იყო ნაციონალები გარეთ არ გამოდიوار მაგათთან. გამალები რაღაცა დამაბრალები მე. გამალები შემეში რაღაცა და მაგათები. სვათაშორის გილი კიდე მითხა რა მინდა რაღაც ახაც შეგატყვე მე შედეგი მზის სათვალები გიგეთია. შეოჯახაშენებულო თუ არ გინდა ჩემი დაროხა რაღაც იძახი. შენ მომზე ჩემოზე. შეიძლება მაგ გივეში. მერე შეგაიგაცო ჩემამზე, ჩემამზე, გამარჯობა ჩემამზე, გაგიმარჯო ჩემამზე, გამარჯობა. რა იყო ეს ყოველთვის ჩემი სახელისწერება? შენ ახლა გაგიხარდა მე. ხო, გიწითლებ ხოლმე რა. რა აბა, რა ვიქორგავ მე ვცხმუტავ ჩემს სახელს. მე ახლა ყოველი სიტყვის მერე რო ვიძახო ჩემაგილი გავ, ჩემაგილი გავ, ხო იტყვის, ვარსკვლავები გადარეულე კაც, გადასულია გვიდან. მე წვილი ცხოვრებაში არ მეკადრებია, დიდი დათვის თანა ვარსკვლავებს გაბიცე, მე დიშულებ წვილი არ დავიპიცე. ასველა ბანაკე. ასველა რაღაც. მოვისმინე, ჯაბოვიჩ, ხო? ხო, ჯაბოვიჩ. შენ რომ ახლა აქ ხარ, ზებოდან ვინ გვანათებს? ზებოდან ახლა სტაჟიორი ყავს, დაავადებული, ცოტა კიბჟუტავს, მაგრამ კაი ბიჭია. არა, თავი. ხო. დავრუნდი მალე ზემოთ. სტაჟიორის ბოდიში ერთ გილი მაპატი ახლა შენ მიჩვეული ხარ. მზეს ხედავ პირველად, თან შოუში მყავს თუ. მე შენს მოგოს ფიცევა. ავტოგრაფი მიდა შენი, თუ შეიძლება რომ დავიტოვო. აჩერდი ახლა შენ. გეხაწები რა. აჩერდი, არ მინდა ფურცეზე ნუ დამაწერიებ, ჩემს ახეს რამე არ შემეშალოს თუ კაცო. სპარავი არ გამევიდეს და თან არვა მე კალიგრაფია, კაი. შემეჯ გეხვეწები. აი, წევედი ახლა მე გასაქცევი ვარ დასავლეთში, თუ არ ჩავედი გეიყინა ხალხი აფრიკაში. ხოდა, წავალ იქნება 4 საათიას მიუსრო. აფრიკაში რაღა დიდუბი და 4 საათზე გადის რაღაცა, წევედი დებეშვები. აგარმა კაი ვეღარ გავჩერდები. კაი, ისა, სანამ წახვალ იქ დიდუბეში სადაც. რა მაინტერესებს, იცი, ამ პანიკაში ხობ არ ახარ ამ კორონას გამო? პანიკაში? პანიკაში ამ ხელაკაცი მზის ფორმით რომ დავდივარ სტუდიაში, პანიკაში ვარ, მაგრამ დავა შეუჯახაშენებულო. წევედი, ჩემამზე. კარგად, კარგად, კარგად. ესე იგი, სანამ არ მოგადგა მზე, მანამდე არ შეეშვი რა. აჰ, ჩემამზე მართლა. ყველაფერი კარგად იქნება, მეგობრებო, ჩვენ კიდევ ერთმანეთ შევხვდებით გილიგასთან ერთად და ერთად აღნიშნავთ და ვიზეიმებთ გამარჯვებას. გილიკ, მაგრამ? მაგრამ? სანამ? მანამ? სანამ გამარჯვებას აღნიშნავთ, მანამდე ერთი სიმღერა უნდა შეგვისრულო, ისე ვერ გაგიშვებ. ეს სიმღერა სხვადასხვაურის რაზეა. რაზეა. სხვადასხვაურის შენმა მოგვარე გოგონამ ესე მანქანასთან ესე მუზამ დამიდო. გავიხედე და ვიღაცამ დააცემინა. თვალებში მასხავს იმ შესაძლებლობა დეინფექციის სიმკეს რო არ გადამიდო. ასია გაბუნიები ვფრთხილობთ და უფრთხილდებით მეგობრებსაც გენაცვალე რა. და მოკლედ მისი ნაჩუკარი გიტარის დამსახურება ფაქტურად რამდენიმე საათები შეიძლება დაითვალოს ამ სიმღერამ ნამდვილად. ხო და ძალიან კარგი, მაშინ ჩემი გადაცემიდან მოისმენს მაყურებელი ამ სიმღერას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.